მოემ ზადებიან გულიაშვილი გოგიაშვილი 91 კილო
გუნდიაშვილი, ყვარელი, გოგიშვილი, სამდრებიან, მოენზადებიან, ოძელაშვილი, უკლება. დარეგლას სამი. ბიჯო. მარა ისე. კარგი აღარ მეკონა. ჩაგეჩი. კომედიანი ჭოლაძე Thank you.
누가 고려하신가 말하는 언제나 쉬리 드리스 우크레가 대조라 모임자 대비야 모임자 대비는 얼마나 다 고통받는 분이라고 어찌 나와야 앞에 나쉬리 벤델리야 이번에 쇼크에 비싼 사람 Ah,
ხოლდა შანსი. ცოტა უნდა იყოს რა თქმა უნდა. იქ ჩაკვირდება. და მოაჭიგებს. ხელა აი ბო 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 Ну, а что там? Ну, если бы...